კაი გამარჯობა, ეს ყოჩაღი გოგოებია, მე კი გიორგი ლიპარაშვილი ვარ, იგივე ლიპარა მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკევებაა ჩვენი გადაცემის დღე და წარმოგიდგენთ წიგნს ყოჩაღი გოგოები საქართველოს წარსულიდან, ამ წიგნს უკვე მეორედ წარმოგიდგენთ, ადრეც რამდენიმე წლის წინ ჩვენ ერთ-ერთ ყოჩაღ გოგოზე წავიკითხეთ ამ წიგნიდან, დღეს სხვა გოგოს გაგაცნობთ. აქ არის თავმოყრილი მარიამ ჭანჭალაშვილის და თამთა მელაშვილისგან შეგროვებული 20 ქართველი ყოჩაღი გოგო, სხვადასხვა პროფესიით, ზოგი არის მაგალითად მხატვარი, პოეტი, პოლიტიკოსი, მფრინავი, მწერალი და კიდე ბევრი სხვა, რომლებსაც გამორჩეული და განსაკუთრებული ისტორია ჰქონდათ თავიანთი ცხოვრებით და დიდი როლი შეასრულეს ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, განათლებაში და განვითარებაში. დღეს უნდა გაგაცნოთ ერთ-ერთი, რომელიც ამ წიგნში ხო კიდევ საინტერესო ის არის, რომ ყოჩაღ გოგოებში არის ბებია და შვილიშვილიც მოხვედრილი. ბებიაზე, შვილიშვილზე ადრე წაგიკითხეთ მარომაყაშვილზე. და ახლა კი მისი ყოჩაღი ბებოს ჯერია ეკატერინე გაბაშვილი მინდა რომ დღეს გაგაცნოთ ან გაგახსენოთ. მაგდანას ლურჯა თუ გინახავთ ფილმი, მაგდანას ლურჯაც მისი დაწერილია. მოკლედ დეტალები ვნახოთ კიდევ ეკატერინე გაბაშვილის შესახებ, რომელიც მწერალთან ერთად იყო დიდი განმანათლებელიც და საზოგადო მოღვაწეც. ეკატერინე თარხნიშვილი გაბაშვილი 1851-1938 წლები. პატარა კატო ცელქი, ჯიუტი და დაუდგრომელი გოგო იყო, თანაც ძალიან ჭკვიანი. ის გორში დაიბადა. 5 წლისა იყო, როცა დედა გარდაეცვალა და ამიტომ ბებია კატომ გაზარდა და მისი უმცროსი ძმა სოფელში თავის სახლში წაიყვანა. იქ ზრდიდა. ბებია ძალიან მკაცრი ქალი იყო და ბევრი ყმა ჰყავდა. ერთხელ ერთ გლეხზე გაბრაზდა და მისი დასჯა გაწყეპლო გადაწყვიტა. გლეხების დასჯა მაშინ მიღებული იყო. პატარა კატომ ბებიის უსამართლოს აქციელი გააპროტესტა, ის ქალს მივარდა და სწორედ იმ ხელზე უკბინა, რომლითაც ბებია ცემას აპირებდა. რახან კატო ძალიან ჭკვიანი გოგო იყო და თანაც ძალიან უყვარდა წიგნების კითხვა, ამიტომ ის კერძო პანსიონშიც მიაბარეს, სადაც მხოლოდ გოგონები სწავლობდნენ. დაამთავრა თუ არა პანსიონი, 17 წლისა თავად გახდა მასწავლებელი. მან სკოლა გახსნა სოფლის ეკლესიის გალავანში, ერთ პატარა ოთახში და იქ უსასყიდლოდ ასწავლიდა ღარიბ, მაგრამ სწავლას მოწყურებულ ბავშვებს. ეკატერინეს სწავლის გაგრძელება სურდა. ბებია კი ცდილობდა დაეყოლიებინა და გათხოვებაზე დაეთანხმებინა. მაშინ გორში ერთი ბიბლიოთეკა იყო, სადაც ახალგაზრდები იკრიბებოდნენ, კითხულობდნენ და ერთმანეთს აზრებს უზიარებდნენ. ეს ბიბლიოთეკა ეკატერინეს საყვარელ ადგილად იქცა. ბებია იქ წასვლას უშლიდა, მაგრამ ის ხშირად გაიპარებოდა ხოლმე მეგობრებთან შესახვედრად და წიგნების წასაკითხად. ეკატერინე არაჩვეულებრივად წერდა კიდეც. მან ბევრი მოთხრობა და პუბლიცისტური წერილი დაწერა, ქართულ ლიტერატურაში კი ნოველის ჟანრი დაამკვიდრა. ეკატერინეს ძალიან შესტკიოდა გული ქალთა განათლებაზე, როცა შესაძლებლობა მიეცემოდა თბილისში საკუთარ სახლში ქალთა პროფესიული სკოლა გახსნა. ეს სკოლა მაშინ ერთ-ერთი საუკეთესო იყო და ბევრმა ქალმა წარმატებით დაამთავრა. თანასწორობისა და სამართლიანობის მომხრე ეკატერინე ქველმოქმედიც იყო, სამკითხველოებს და ბიბლიოთეკებს ხსნიდა და ყოველთვის ცდილობდა, რაც შეიძლება მეტ ქალს მიეღო განათლება. თავად ეკატერინეს 11 შვილი ჰყავდა, თუმცა ის ქალებიც, რომლებმაც მისი სკოლა დაამთავრეს, დედას ეძახდნენ. ისინი სიცოცხლის ბოლომდე ემადლიერებოდნენ მას და ძალიან იამაყებოდათ, რომ ოდესღაც ეკატერინეს სკოლაში ისწავლეს. ეს არის მოკლე ამბავი ეკატერინე გაბაშვილის შესახებ, მისი ნაწერები და მოთხრობებიც ხშირ შემთხვევაში ქალებს უკავშირდება განათლებას, საზოგადოებრივ ცხოვრებას და განვითარებას. ესეთ იყო ერთი ყოჩაღი გოგო და რადგან მარტი ქალებისთვია, დღევანდელი ლიპარასკევებაც ქალებს მიუძღვნათ ყოჩაღ გოგოებს, რომლებიც დღესაც ბევრნი არიან ჩვენს გარშემო. მე შემდეგ ლიპარასკევებამდე გემშვიდობებით, აბა, შეხვედრამდე.